თავი მეცხრამეტე. ამის შემდეგ გავიგონე ცაში დიდი ხმა, როგორც დიდ ძალი ხალხისა, რომელიც ამბობდა. ალელუია, ხსნა, დიდება და ძალა ჩვენი ღმერთისაა, რადგან ჭეშმარიტად და სამართლიანად განიკითხავს. Მან განიკითხა დიდი მეძავი, დედამიწა რომ გარყვნა თავისი მეძაობით, და მისი ხელიდან იძია თავისი მონების სისხლი. Კიდევ თქვეს, ალელუია, და მისი კვამლი ადის უკუნითი უკუნისამდე. Დაემხნენ 24 უხუცესი და 4 ცხოველი და თაყვანის წეს ტახტზე მჯდომ ღმერთს და ამბობდნენ. Ამინ, ალელუია. Გამოვიდა ტახტიდან ხმა, რომელიც ამბობდა. Აქებდეთ ჩვენს ღმერთს ყოველი მსახური მისი, მოშიში მისი, პატარა თუ დიდი. Და გავიგონე ხმა, როგორც ხმა დიდ ძალი ხალხისა და მრავალი წყლისა, და როგორც ძლიერი ქუხილის ხმა, რომელიც ამბობდა. ალელუია, რადგან გამეფდა ჩვენი უფალი, ღმერთი ყოვლის მყრობელი. გავიხაროთ, ვიმხიარულოთ და დიდება მივაგოთ, ვინაიდან მოვიდა კრავის ქორწილი და მისმა სასძლომ თავი გაიმზადა. Და მიეცა მას, რომ ჩაეცვა ბრწყინვალე და სუფთა ბისონი, ვინაიდან ბისონი წმიდანთა სამართლიანობაა, და მითხრა. დაწერე. ნეტარარიან კრავის საქორწინო სერობაზე მიწვეულნი. მითხრა. ღმერთის ჭეშმარიტი სიტყვებია ესენი. Და დავემხე მის ფერხთით, რომ თაყვანი მეცა მისთვის. მაგრამ მან მითხრა. ამას ნოიზამ. თანამსახური ვარ შენი და შენი ძმებისა, რომელთაც იესოს მოწმობა აქვთ. ღმერთს ეცი თაყვანი, ვინაიდან იესოს მოწმობა წინასწარმეტყველების სულია. ვიხილე გახსნილიცა და აჰა, თეთრი ცხენი და მისი მხედარი. ერთგულად და ჭეშმარიტად რომ იწოდება, რომელიც სიმართლით განიკითხავს და იბრძვის. მისი თვალები მსგავსია ცეცხლის ალისა. თავზე მრავალი დიადემა ედგა და ზედე წერა სახელი, რომელიც მის გარდა არავინ იცის. სისხლში ამოვლებული სამოსელი ემოსა. მისი სახელია ღმერთის სიტყვა. ციური ლაშკარი მისდევდა მას თეთრ ცხენებზე, თეთრი და სუფთა ბისონით შემოსილი. მისი პირიდან გამოდიოდა ბასრი მახვილი, რომელიც შემუსრავ სერებს. ის დამწყევსავს მათ რკინის კვერთხით და დაწურავს ყოვლის მყრობელი ღმერთის რიცხვის ძვინვარების ღვინის საწნახელს. სამოსელსა და თეძოზე აწერია სახელი: მეფეთ მეფე და უფალთა უფალი. ვიხილე მზეზე მდგარი ერთი ანგელოზი. მან დიდი ხმით შეძახა და უთხრა ყოველ ფრინველს, შუაცაში რომ დაფრინავდა. მოდით, მოგროვდით ღვთის დიდ სერობაზე, რომ ჭამოთ მეფეთა ხორცი, ათასის თავთა ხორცი, ძლიერთა ხორცი, ცხენთა და მხედართა ხორცი, ყველა თავისუფლისა და მონის, პატარებისა და დიდების ხორცი. და ვიხილე მხეცი, დედამიწის მეფენი და მათი ლაშქარნი ერთად შეკრებილნი, რათა შებრძოლებოდნენ მხედარსა და მის ლაშქარს. და შეპყრობილ იქნა მხეცი და მასთან ერთად ცრუ წინასწარმეტყველი, რომელიც მის წინაში ახდენდა სასწაულებს, რომელთა მეშვეობითაც აცდუნა მხეცის ნიშნის მიმღებნი და მისი ხატების თაყვანის მცემელნი, და ორივენი ცოცხლად იქნენ ჩაყრილნი ცეცხლის ტბაში, გოგირდით რომ იწოდა. დანარჩენები კი ცხენზე მჯდომის პირიდან გამოსული მახვილით ამოიხოცნენ და ყველა ფრინველი გაძღა მათი ხორცით.